როგორ მუშაობენ სამართალდამცავი სტრუქტურები, როგორია სასამართლოს, შინაგან საქმე და სამინისტროსა და პროკურატურის ურთიერთდამოკიდებულება, როგორ იყო გასული წლების პრაქტიკა და რა ვითარებაა დღეს. ეს არის გადაცემა მთავარი ფაქტორის დღევანდელი თემა, რაზეც უფრო დეტალურად სტუდიიდან გადაცემის ერთ-ერთი მონაწილე ლევან ორთქიფანიძე ისაუბრებს. ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით, იმედია თავს შესანიშნავად გრძნობთ. დღეს ჩვენ ძალიან სერიოზულ თემაზე ვიმსჯელებთ. განვიხილავთ სახელმწიფოსთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი უწყებების, ისეთი როგორიც არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, სასამართლო, მათ ურთიერთმიმართებას, მათ ურთიერთდამოკიდებულებას. განვიხილავთ რიგ შემთხვევებს, მისგან გამომდინარე შედეგებს და რაც მთავარია, დავიწყებთ ფიქრს იმაზე, რა არის შესაძლებელი, რა არის რეფორმის ქვეშ დასაყენებელი და რომელი მიმართულებით უნდა განვითარდნენ ეს უწყებები. ასე რომ ველოდებით ტელეიმედის მაყურებელს 19 საათზე ჩვენ აი აქ ამ სტუდიაში შეხვედრისათვის. მადლობა ლევან, წარმატებულ და საინტერესო ეთერს გისურვებთ.